ღირსი ეფრემ ასური მეოთხე საუკუნის დასაწყისში მესოპოტამიის ქალაქ ნიზიბიაში დაიბადა. მისი მშობლები ღარიბი მიწათმოქმედები ყოფილან. ისინი თავიანთ ვარს ბავშვობიდანვე ქრისტეს სიყვარულს უნერგავდნენ და კეთილმსახურებით ზრდიდნენ. წმინდა ეფრემს ახალგაზრდობაში ფიცხი ხასიათი ჰქონია, ამის გამო დაუფიქრებლად იქცეოდა და ხშირად ჩხუბობდა. მრისხანებაში ჩავარდნილი ჭაბუკი ხანდახან ჭეშმარიტ სარწმუნოებასაც ეჭვით უყურებდა. მთისგან ერთგვარი განსაცდელი დაიშვა წმინდა მამაზე, ანუ გამსწავლელობითი განსაცდელი, როგორც ისტორიკოსი მოგვითხრობს, და იგი მას დასამეს ცხრების მოპარვა. მან გულისხმაყო ეს საღვთო განგებულება, ეს მოწოდება იყო სინანულისაკენ, გამოსორებისაკენ, და როდესაც გამოვიდა საპყრობილიდან, მან დაიწყო ასკეტური მოღვაწეობა. მისი პირველი წლები მოღვაწეობისა ეს იყო 14 წლის განმავლობაში იაკობ ნიზიბის ეპისკოპოს დაემოწაფა, რომელიც ძალიან დიდი სიწმინდით გამოირჩეოდა. ამ მამის ხელმძღვანელობით იგი განისწავლა მრავალ სათნოებათა შემეცნებაში, სათნოებები მიიღო. მის ფიცხ ხასიათს წმინდა იაკობი ანუ გარკვეულ მართებულ მიმართულებას აძლევდა. მას ერთგვარ კურთხევას აძლევდა, რომ ქადაგებები წარმოეთქვა ტაძარში, ყმაწვილებს, ბავშვებს ასწავლიდა წმინდა ეფრემი. ღირსი ეფრემი სულიერი მოძღვრის კურთხევებს სიხარულით ასრულებდა. იგი საკუთარ შეცდომებს მთელი გულით ნანობდა და მათი გამოსწორებისთვის დაუდომებლად ლოცულობდა. ნიზიბიის ეპისკოპოს იაკობს საყვარელი სულიერი შვილი 325 წელს ნიკეაში გამართულ მსოფლიო საეკლესიო კრებაზეც წაუყვანია. უდელმთავარი გარდაცვალებამდე სულიერ მამობას უწევდა წმინდა ეფრემს. 363 წელს ნიზიბია სპარსელებმა დაიპყრეს და ღირსი ეფრემი იძულებული გახდა მშობლიური მხარე დაეტოვებინა. ეფრემი გადადის ედესის მახლობლად ქალაქში და სადაც ნახულობს გამოქვაბულში მოღვაწე ასკეტ მამებს და მათგან ითვისებს მრავალ სათნოებას. მათი საზრდელად, ანუ დასახელებულია მცენარეული საკვები და ეფრემი ამ ღვაწლს თან უთავსებს წმინდა წერილის ღრმად შესწავლას, რაც შემდგომში ძალიან დიდი მემკვიდრეობა დაგვიტოვა. აი ამით რომ მოსეს ხუთწიგნეული განმარტა. მისი სწავლება ისეთი მნიშვნელოვანი იყო, რომ წირვის საღვთო ლიტურგიის, კერძოდ მართალთა ლიტურგიის შემდგომ სახარების შემდგომ კითხულობდნენ ამ განმარტებას, ანუ ამ მის მემკვიდრეობას, ნაშრომებს. ღირსმა ეფრემმა ედესაში სასწავლებელი გახსნა და უამრავი ახალგაზრდა ქრისტიანული სარწმუნოების ჭეშმარიტებაში განსწავლა. იგი უამრავ ადამიანს მოძღვრავდა, ქადაგებას კი საკუთარი თავის მხილებით იწყებდა. იგი არიანელ ერეტიკოსებთან ქრისტეს ჯულს მტკიცედ იცავდა და მათთან პაექრობაში ყოველთვის იმარჯვებდა. მრავალწლიანი მოღვაწეობის შემდეგ ღირსი ეფრემი დიდი მეუდაბნოე მამების ღვაწლის გასაცნობად ეგვიპტეში გაემგზავრა. წმინდანს ბევრი რამ ესმოდა დიდი მღვდელმთავრის, წმინდა ბასილი დიდი სათნოებების შესახებ, ამიტომ მთელი გულით უნდოდა მასთან შეხვედრა. მას ორული ჰქონდა, რომ აფრიკის ის უდაბნოთა ის მამები მოენახულებინა, სადაც მამები მოღვაწეობდნენ. მრავალი სათნო მამა ნახა, მათგან შეითვისა ბევრი სათნოება და იქიდან მომავალი კესარიაზე რა გამოიარა, წმინდა ბასილი შეხვდა. წმინდა ბასილის დიდი სურვილი ჰქონდა, რომ ის ეპისკოპოსის ხარისხში აიყვანა, მარა მამა ეფრემი ყოველივე პატივს გაექცა. მარა ერთადერთი წმინდა ბასილი, როგორც მამები ამბობენ, რაც მოასწრო, ერთი დიაკვნის ხარისხში აკურთხა. წმინდა ეფრემმა სამეუფეო პატივისთვის თავის არიდების მიზნით სალოსობა დაიწყო. იგი სიცოცხლის ბოლომდე დიაკვნის ხარისხში დარჩა. ღირსი მამა სიმდაბლის გამო თავს ყველაზე უღირსად თვლიდა. საერთოდ მაღალი სულიერებას, ვისაც მიუღწევია ცხოვრებაში, ეს არის საკუთარი ცოდვის ძალიან დიდი განცდა, საკუთარი უღირსების დანახვა. სიწმინდეც აქედან მოევლინება ადამიანს. როდესაც სიმდაბლეზე საუბრობს და სიწმინდეზე მამა იოანე სინელი ამაზე საუბრობს, მე როგორ გავბედო გითხრათ სიმდაბლის სათნოებაზე გელაპარაკოთ, როცა მე თვითონ ვარ მიმიღწევია ამისთვის. ეს იმ ადამიანებზე მოდის, რომელთაც განიზრახეს ამ სულიერ ცხოვრებაში ღარის საფუძველი დაუდონ საკუთარი ცოდვის განცდისა. და მამა ეფრემში ჩვენ ვხედავთ იმას, რომ ის სიჭაბუკის სიფიცხე,
ის დაუდევრობა და თვით ეჭვის შეტანა მაცხოვარში და ღვთის საღვთო განგებულებაში ეს ერთგვარი საფუძვლად გამოიყენა მამა საფუძველი ღრმა საფუძველი დაუდო სულიერ მოღვაწეობას. ამიტომ იყო ყველაზე დიდად მიიჩნევდა უღირსად თავს მამა ეფრემი. უღირსებაში ყველაზე დიდი დიდებაა. კესარიიდან ედესაში დაბრუნებულმა სულიერი მოღვაწეობა კიდევ მეტი გულმოდგინებით გააგრძელა. იგი განსაკუთრებით მიუსაფრებსა და გაჭირვებულებს ეზრუნავდა. ეთილი ადამიანების დახმარებით წმინდა მოსაგრემ დავრდომილთა თავშესაფარიც ააგო. როდესაც ჩიმშილი მძინვარებდა ედესაში, მოსახლეობის ის ნაწილი, რომელიც სოციალურად შეჭირვებული იყო და ჩიმშილისგან ფაქტობრივად ანუ სულს ხაფავდა, წმინდა ეფრემის ჩამაგონებელმა ქადაგებებმა მდიდარი ადამიანები, შეძლებული, მატერიალურად შეძლებული ადამიანები აღძრა იმისათვის, რომ ამ შეჭირვებულ მოსახლეობას დახმარების ხელი გაეწოდებინათ. წმინდა მამის ღვაწლი განუზომლად დიდია. ის მოძღვრობის მადლით იყო დაჯილდოებული, იმიტომ რომ წმინდა წერილს ძალიან ღრმად იკვლევდა და ეს ჯილდო ყველა ადამიანს ეძლევა, როდესაც წმინდა წერილთან ცდილობს, რომ ეს წმინდა წერილთან მისვლა და სიღრმეში ჩასვლა ეს ნიშნავს, რომ ღმერთი უფრო ახლოს გაიცნო. და ამიტომ ეს ჯილდო ჰქონდა წმინდა ეფრემს. ღირსმა მამამ სიცოცხლის უკანასკნელი დღეები ედესის მახლობლად გამოქვაბულში გაატარა. გარდაცვალების წინ მან სულიერი შვილები შეკრიბა და უკანასკნელად დამოძღვრა. უფლის რჩეულმა ითხოვა, რომ მისი სხეული დიდებით არ დაეკრძალათ და უცხო ადამიანებისთვის განკუთვნილ თხრილში დაემარხათ. ღირსი ეფრემი მშვიდობით მიიცვალა. მან უდიდესი მემკვიდრეობა დაგვიტოვა ლოცვების, საგალობლების, სწავლებების, საღვთისმეტყველო ნაშრომების სახით. საუკუნეების მანძილზე სინანულის მრავალი ლოცვა დაწერილა. მაგრამ მართლმადიდებელმა ეკლესიამ მათგან ღირსი ეფრემ ასურის ლოცვა უფალო და მეუფეო გამოარჩია და დიდი მარხვის ყველა მსახურების განუყოფელ ნაწილად აქცია. მისი კითხვა აღდგომის მარხვის დაწყებამდე ყველიერის კვირაში იწყება და ვნების კვირაში წყდება. მრავალ მამას აქვს სინანულის შესახებ, უამრავი მამა სინანულზე საუბრობს, იმიტომ რომ ამის გარეშე სულიერი ცხოვრება შეუძლებელია. მარა მაინდამაინც შეიძლება ითქვას, რათვისებებსაც წმინდა ეფრემი ასახელებს ამ ლოცვაში, ეს მთავარი ქვაკუთხედია ადამიანის, ანუ სულიერი წარმატებულობისათვის. ფაქტობრივად დიდი მარხვის ლოცვას უწოდებ ჩვენ ეფრემ ასურის ლოცვა უფალო და მეუფეო ცხოვრებისა ჩემისაო, რომელიც ასე ჟღერს და ამაშიც თავიდანვე წმინდა მამა ანუ ღვთისადმი დიდ მადლიერებას და მის მორჩილებას გამოხატავს, როგორც მეუფეს და ღმერთის აღიარებს თავიდანვე დასაწყისივე ლოცვაში და შემდგომ მის სინანულს მიმართავს, თავის სინანულს, აი იმ უარყოფითი მავნე მიდრეკილებებისაკენ, როგორიცა სულსა უქმობისასა, მიმომწვლელობისასა, მთავრობის მოყვარებისასა და ცუდად მეტყველებისასა მიმცე მე. ამის შემდგომ წმინდა მამა დადებით ანუ თვისებებს და ესე რომ ვთქვათ სათნოებებს ითხოვს ღვთისაგან. ამბობს, რომ ღმერთო მომანიჭე სული სიწმინდისა, სიმდაბლისას, მოთმინებისა და სიყვარულის. აქ კარგად ჩანს, რომ მამა ეფრემი ერთრამეს ამბობს, რომ საკუთარი ძალა არ შესწევს ამის აღსრულებაში. თვით ის უკეთური მიდრეკილებები, რაც ოთხ ნაწილად დაყო, შეუძლებელია აღმოფრას თუ არა ღვთის შეწევნა და ის სათნოებები, რომელიც ღვთისგან ითხოვა ეფრემ ასურმა. შემდგომ ამას მოსდევს მეზვერის ლოცვა ჩართული 12 მცირე მეტანით, ასევე ის ლოცვა უფალო მომანიჭე მე განცდა თვითთა ცოდვათა და არა განკითხვაც მისა ჩემის. თვითონ ლოცვაც შინაარსიც ძალიან ვრცელია, მაგრამ სათქმელად მოკლეა. ანუ მოკლე ლოცვა, რომელიც ყურადღება შემოკრებს და ყველა მამა ამბობს, რომ მოკლე ლოცვას ძალიან დიდი ნაყოფი აქვს. ამ სიმოკლეში ძალიან სივრცე და ძალიან დიდი ღრმა შინაარსი ჩადო. თუ მორწმუნე ადამიანი კარგად დაუფიქრდება ამ ლოცვას, ძალიან დიდ ნაყოფს ნახავს. ამიტომ მრავალ სინანულ კანონს შორის მამა ეფრემის ლოცვა, ეს როგორც ქვაკუთხედი, ამიტომ საფუძვლად დაედო. წმინდა ეფრემ ასურს სინანულის მოძღვარსაც ეძახია. წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია ღირს მამას ძველი სტილით 28 იანვარს, ახალი სტილით კი 10 თებერვალს მოიხსენიებს.